ბოგველის ოჯახშიც მოვედით, სალათარაში გაუკეთებია შეხედე. მე მეტი ჩარა, ეხლა ხეში თუ არ მოზილე და შეკამაზე ისე ვერ შეჭამს არა. სიამოვნოთ აქვს, ეხლა ვერ ახვდები ანუ. ვით უნდა ხვედრა რო იცის და რო იცის ხოლმე დაპირება რომ მოხართ ისეთ სუფრას გაგიშლითო, ნეტარა სუფრა უნდა გამიშალო კიტრი პამიდორი ძლივს გიყიდია შესაცოდავ შენა. პამიდორი წესიერი ვერ აგირჩევია, სლივკა პამიდორით აქვს დაჭრილი. ამათ მოძგმა არის კუკურაკო. არა, ნინო კაი ქალი არის, მაგრამ ეს გამოყვათე. ეგრე მე ხوار ჩავამატო რა. მე ძალიან კაია გენაცვალე. აი მე როგორ უყარ და უნდა. ჩაკო, რა კარგათა გაქვს გაკეთებული, რა არის ესა ნიგოზი და თხილი. არეული. კაია, მინდი ყავა გააკეთე. მარტო ნიგოზი ძვირია ხო? მე ზისუხება. ეს ხო როგორ ქალი მე არ არის. პირში ვერ ვეწყი, მაგრამ მე ეს ხო ქალი არ არის. ტყუილ ჭამპალა სუპერზე გადაყავს ოჯახი. მე არ ხალო, ვიცი. აბა ეხა თაკოსი რამე პატივისცემა გინახია. რამეზე რომ მოგვიწევდა ხოლმე ფულის დადება თანამშრომლებს, სულ ყველაზე ცოტას ესადებდა. მე საერთოდ არ დაუდია, ჩემთვის არც მე არ დაუდია. არც ყველი დაუდია. ჭამე რა კახეთიდან ჩამოაქვთ, მაგრამ ძალიან კარგია. მაგრამ კაი გუდი იცია. პირში ვერ ვეწყი, მაგრამ მე ხო ზოგადად ვგრძნობ ადამიანის ენერგეტიკას. თაკო ვერ გაიხარებს, მაგრამ ვერ ვეწყი. მე ამასაც ჩაგიმატებ. აი მე კაი რა. ხალვა მოგვიტანა, ხალვა. ხალვის ხამები. რაშა ხო. რაღაც ხალვა ორი ლარი. ორი თან წონის ხალვა უყიდია, განაშეფუჩე რა მიწის თხილები. შენ რო ჩემ ოჯახში მოხვიდე, მე ახლა ხალვას დაგახვედრებ. ხალვა. ა? ხალვას ხალვა თურქეთში მაჭამეთ, აქ რა თმინდა ხალვა? ამოაწებ. რა იყო შენც კიდე დატოვე კარგი, ცოტა, ქალო, რა, დატოვე, მომაკვიალები. ქალო, შენ კიდე რა იყო? ჯერ ჩემ სახლში ამოივსე, ეხლა აქ რა გახდა? კაილობია. აი მე კისო. ყველაფერი კარგი იყო ძალიან რა, მაგრამ კაი. აი რა. აი ესე წაიღე. რა გინდოდა? უი გაუხუხია და ჩირი და პური ვის გაუგია ერთმანეთთან? ჩირი და პური. აი მიწის თხილი დავადე კურს და ამ მე დაწუნა გამიფუჭა ეხლა ტყუილი. აუ, აი, კარგია, ცუდად გამოურთეთ ვიცი. კარგი, ამ პური.